ძმაძე ნიკო. აქ ვარ. ხედიანი ზურაბი. ვარ. უგრეხელიძე ნოდარი. ვარ. გელოვანი გურამი. ვარ. ოლეთიანი დავით. აქ ვარ. დაშნიანი ელგუჯა. ვარ. აღლედიანი გურამი. ვარ. ამასუკელი გივი. აქ ვარ. ვაჭუდე და ვერ მომისროს ბიჭო. დავით. მოგისროთ და. რომ დაგვერეკაზე მოსოფლეს. ახლა ალბათ საშია უკვე. ხალხი, ნერვი ჭირა გამჟამა. ამას ჩემი. აა. აა. აი, ჯი. ამიტომ ისე არ იყოს. აი, ჯი, ჯა. ხო გაბო. და განზე გავდგარხარ, მოდი მოგვეცი ყვარულეთ.